პირველი რიგში ჩემი აზრით რა თქმა უნდა საქართველოს ფეხბურთის ჩემპიონის დონის ამაღლება ეს აბსოლუტურად უნდა სამწუხაროდ საქართველოს ჩემპიონი და ნაკრები საქართველოს მეტი იშვიათად რომ ამჟამინდელ ნაკრები მეორე ძირითადად საქართველოს ნაკრები დაკომპლექტებულია ლეგიონერებით რომლებიც თამაშობენ სხვადასხვა ევროპულ გუნდებში მაგრამ ჩვენ და სამწუხაროდ აი შეკითხვა იყო რატო არის 15 წუთი თამა 20 და მერე ძირითადად გამონაკლისის გარდა არის რამოდენიმე ფეხბურთელი ძირითადად არიან 100-ად არის გო ანუ 10-15 წუთს თამაშობენ და ალბათ გადამწყვეტია იმისთვის რომ 90 წუთი ითამაშოს ფეხბურთელმა მობილიზებული და დაატვირთვით რა დაატვირთვით აქ და ბოლო 15 უბედო თანხები ზარის იმას რომ ყოველ ბოლო 15 და 10 წუთი აგებენ ხანდახან თამაში კონცენტრაციას განდევა ეს კონცენტრაცია ალბანეთი კონცენტრაციის დაგარვას იძენს რა დაღლილობა ხო პირველ რიგში მას სწორი მზადდება მაგრამ მე მგონი თავარი მიზეზი და მიზეზი არის ჯერ იმ კლუბებში სადაც თვითონ ეს ფეხბურთელები არიან გამონაკლი შეიძლება კანკავა შეიძლება ყაზაიშვილი აკაშია არის ფეხბურთელებისა რომელიც ვაწაზეზე რო არაფერი თქვა რომელიც 90 წუთი თამაშობს და მისი წლიური მომზადება რა თქმა უნდა ახლა ახლა ხადაზე ახლა ეს არ არის რომ ერთი ჯოხის დაქნევით მოამზადოს ნაკრებში ჩამოდის ორი დღით ფეხბურთელი ამ ორ დღეში ფიზიკურად ვერ მოამზადოს ეს უნდა იყოს მზად